Programmisti, journalisti, historikos, archeologi, regissori. Ხუთი მეგობარი, ხუთი პროფესია, ხუთი მოგზაური დროში. ერთი მიზანი. გაიგონ საუკუნეების წინაში ჩაკარგული მეფეთა დინასტიების საიდუმლო. საქართველოს ისტორია არნავაზიდან უკანასკნელმდე. ცხრაასსამოცდაშვიდ წელს გარდაიცვალა ეგრის აფხაზთა მეფე. ლეონ მესამე. ტახტი ქუთაისში მისმა ძმამ დემეტრე მესამემ დაიკავა. საიდუმლო წერილი ჩაუვარდა დემეტრე მესამეს ხელში. მისი მეფობით უკმაყოფილო ფეოდალებმა ბიზანტიაში მყოფ მეფის ძმას თეოდოს დახმარება და ტახტი აღუთქვეს. საშიშროება დაემუქრა დიმიტრი მესამეს ტახტს. დიდხანს არ უფიქრია ძმას მისცერა ჩამოდივი მეფოთო ერთად. დაეთანხმა თეოდოსი. ბიზანტიიდან ჩამოვიდა და ეახლა მეფეს. თავთვალი დასთხარა მეფე დემეტრემ ძმას. თუმცა დიდხანს ვერ იმეფა და მისი სიკვდილის შემდეგ ტახტზე ქუთაისში უსინათლო თეოდოსი ავიდა. მისი სისუსტით ისარგებლეს კახელებმა და შიდა ქართლის დაპყრობას შეეცადნენ.
დაქუცმაცებული იყო საქართველო. დასავლეთ საქართველოსა და შიდა ქართლს უსინათლო თეოდოსი განაგებდა. კახეთს და ჰერეთს კახეთის ქორეპისკოპოსი დავითი მართავდა. მაჰმადიანი ამირა ფადლონი ფლობდა თბილისსა და ქვემო ქართლის ნაწილს. კლდეკარის საერისთავო ესაზღვრებოდა საამიროს დასავლეთ ნაწილს. სომეხთა ხელში იყო ბოლნისი, სამშულდე, ლორე, ტაშირი და დმანისი. სამხრეთ-დასავლეთ საქართველოს ერთ ნაწილს ბაგრატიონთა ტაოს შტოს წარმომადგენელი გურგენ მეფეთ მეფე მართავდა, ხოლო მეორეს ბაგრატიონთა შორის ყველაზე სახელმოხვეჭილი ტაოს მეფე დავით მესამე კურაპალატ. ცხრა სამოცდა თხუთმეტი წლის გვიანი შემოდგომა იყო. თავის სახელგანთქმულ ბაღში ფსალმოს კითხულობდა პატარა მაგიდასთან მიმჯდარი ტაოს მეფე დავით მესამე კურაპალატი. საბერძნეთიდან ჩამოყვანილმა მებაღეებმა გააშენეს მისი ბრძანებით ეს ბაღი. განმარტოება უყვარდა ხოლმე აქ მეფეს. ქართლის ერისთავი იოანე მარუშიძე ჩამოვიდა და თქვენთან შეხვედრას ითხოვსო, დიდო მეფეო, მოახსენა მსახურმა. დიდ პატივს სცემდა მარუშიძეს დავითი. მისგან სიმოხთლეს და ბოროტებას არ ელოდა არასოდეს. პირიქით, სიტყვითა და საქმით ყოველთვის გვერდით ედგა მეფეს. საჯოჯმანო საკითხია მეფევ, გადაწყვეტა სჭირდებაო. შენს მეტი არავინ არისო ამ საქმის მომულელი. აირიაო ქართლი, ეგრის აფხაზთა მეფე თეოდოს მესამე უსინათლო ვერ უმკლავდებაო თავს გასულ ერისთავებსა და თავადებს. სულ მთლად დანაკუწება ემუქრებაო საქართველოს. ან თვითონ შემოიერთეო ქართლი, ან შენი შვილობილი ბაგრატ გურგენის ძე დასვიო მის გამგებლად. ბაგრატმა მართოსო ბრძანა დავით კურაპალატ. საქართველოს ბედუბედობა თითქმის ყოველთვის იმაზე იყო დამოკიდებული, თუ მეფეს რამდენი შვილი ხვდა. მრავალშვილიანი მეფე თავის სიცოცხლეშივე ქვეყანას უნაწილებდა ხოლმე შვილებს. უბედურება იყო, როცა მეფეს ორი, სამი თუ მეტი შვილი ხვდა. ძმათა შორის იბადებოდა შური, მტრობა, სიძულვილი, განხეთქილება, ქვეყნის გაყოფა განაწილება. ამიტომ ასე სამთავროებად და პატარა სამეფოებად დანაწევრებულ ქვეყანაში ავიდა ტახტზე არასრულწლოვანი ბაგრატ მესამე 975 წელს. ირაკლი, ბატონო, ისე საინტერესოა იოანე მარუშიძემ და დავითმა, რატომ მაინც და მაინც ბაგრატი აიჩეს სამეფო ტახტისთვის? ბაგრატიონთა გვარის წარმომადგენლების ხომ ცხოვრობდნენ? იმიტომ რომ ბაგრატი სამი სამეფოს პირდაპირ მემკვიდრედ ითვლებოდა. როგორ? ის იყო ქართველთა მეფის ტიტულის მქონე ბაგრატ ბაგრატიონის შვილიშვილი, მეფეთ მეფე გურგენის შვილი, ეგრის აფხაზეთის უშვილო მეფე თეოდოსის დისწული და დავით მესამე კურაპალატის შვილობილი. მერე დავით მესამე ქართლისკენ, კერძოდ უფლისციხისკენ გაემართა, რომელიც მაშინ ქართლის პოლიტიკური ცენტრი იყო. კახელებს იმ დროს ქართლი ჰქონდათ დაკავებული, რომლებმაც უბრძოლოდ დატოვეს იქაურობა. იოანე მარუშიძე მიეგება უფლის ციხესთან მეფე დავითსა და 15 წლის ბაგრატს. უკან მოხვებოდნენ მათ ბაგრატის მამა,
სამხრეთ დასავლეთ საქართველოს მეფეთ მეფე გურგენი და დედა დედოფალი გურანდუხტი. ქართლის დიდებულებს შეხვდა იმ დღეს დავით მესამე. თავისი შვილობილი და მისი თანაგამგებელი გურგენ მეფეთ მეფე გააცნო ერისთავებს ასლი. ესე არს მკვიდრი ტაოსი ქართლისა და აფხაზეთის. შვილი და გაზრდილი ჩემი, მე ვარ მოურავი მისი და თანაშემწე. ამ დღეიდან ამას დაემორჩილებით ხოლმე. ჩვენი მფარველი იქნება ბაგრატი. უფლისციხის გასაღები მიართვა მარუშის ძემ დავით გურაპალატს. მან ბაგრატს გადასცა და გამოაცხადა იგი მეფეთ ქართლის. უფლისციხეში დასტოვა ბაგრატი, მისი მამა გურგენი, დედა გურანდუხტი და თვითონ წავიდა ტაოს. ესეც უფლისციხე. სავარაუდოდ აქ მოხდა ბაგრატ მესამის წარდგენა ქართლის თავადების წინაშე დავით გურაპალატის მიერ. ბაგრატის წარდგენის შემდეგ რა მოხდა? სამწუხაროდ დავით გურაპალატის მოწოდებამ და ჩევამ კონსფერმო იყვნენ ქართლის აზნაურები. მათ მოიყვანეს კახეთის ლაშქარი და გადასცეს უფლისციხე. კახელებმა შეიპყრეს მეფე ბაგრატი, მისი მამა გურგენი, დედა გურანდუხტი და კახეთში გააგზავნეს. შეიტყო რა ეს, ფრიად განრისხდა დავით გურაპალატი. დიდის ძლიერებით წამოვიდა შურის საძიებლად თრიალეთის გავლით. ყოველმა, ვინც კი გზად წინააღმდეგობა გაუწია და არ შეეპოვა, მოსრა და მოსპო. ციხის ქონგურებზე ეკიდნენ ურჩი მთავრები და მთელი გზის გავლით სარზე წამოცმული მათი თავები იყო ყვალყურანთა ნადავლი. შეშინდნენ კახელები. ბაგრატ, გურგენ და გურანდუხტი გაათავისუფლეს. ზავი ითხოვეს. ქართლი და უფლისციხე მისცეს და თავისთვის მხოლოდ წირქვალის ციხე და გროვი დაიტოვეს. აბა, კიდე რას მეტყვი საინტერესოს? რას და 978 წელს, როცა ბაგრატი სრულწლოვანი გახდა, ის ტახტზე დასვეს ქუთაისში. მერე მან მოიარა აფხაზეთი, მოაგვარა იქაური საქმეები, შეიპყრო და დავით კურაპალატს გაუგზავნა ბრმაბიძა თეოდოს მესამე. ალბათ არეულობის თავიდან ასაცილებლად. შემდეგ 980 წლიდან ის უკვე დამოუკიდებლად შეუდგა ქართული ფეოდალური სამეფოს მართვას და ტახტის გასამტკიცებლად დასავლეთ საქართველოდან ისევ ქართლში გადმოდის. არეული იყო საქმენი ქართლში. ბევრი იყო აქ მაშინ ქართლის დიდი აზნაური გადიდგულებული და გაამახებული. თბელები, ძამელები, ფავნელები, ფხნელები და კორინთლები. ამ
ამისთანები არ ფიქრობდნენ, ვის მე დამორჩილებოდნენ და ქვეყანას დამოუკიდებლად განაგებდნენ. არაფრად აგდებდნენ ბაგრატის დედას გურანდუხტს უფლის ციხეში მყოფს. ავთარ ტბელი თავკაცობდა მათში. ბოლოს ისე გადიდგულდა, შიდა ქართლის ერისთავობაზე წაცხადებდა სურვილს. სწორედ ამგვარ აზნაურებს არეპრიანად ბაგრატის გადმოსვლა. იწინამძღვრეს ავთარ ტბელი. დიდი ძალით მოგროვდნენ მაღრის და ბრძოლა გამოუცხადეს. დაუხდა მეფე მეამბოხე აზნაურებს, აღუძახა თავის ლაშქარს, მიესია მტრებს და დაამარცხა. ზოგი დახოცა, ზოგი შეიპყრა, დანაშთენნი განიფნენ, გაიფანტნენ. მერე მივიდა უფლის ციხეს, განაგო ქართლის საქმეები, წაიყვანა დედა და გადავიდა დასავლეთს. გახლდათ კაცი ერთი ურჩი, რატი ბაღვაში ერისთავი კლდეკარისა. პატრონი ატენისა, თრიალეთისა, მანგლისისა და სკვირეთისა. ეს არამორჩილებდა კეთილად მეფეს ბაგრატს. მრავალი საძრახის საქმეს მენოდა მასზე მეფეს. ჩემია ვაქაურობა. შორს არისო ბაგრატი და ვერ გამოდგებო თქვენს მაშველად. სოფელ დაწწოდნენ მისი დამქაშები. პატარა გოგო ბიჭებს აგროვებდნენ. ზოგს საჩუქრად უგზავნიდნენ განძაში ამირას და ზოგსაც ტყვეებად ყიდნენ გადამთიელ ვაჭრებს. გაიგო ბაგრატმა რატი სამბავი. მოუწოდა მეფემ ლაშქარს და იმერეთით უგრძნეულად გადმოვიდა მის შესაპყრობად. და ბერ მთავარს მეფის გაძლიერება. მათ პარბაშობას ეღებოდა ბოლო.
კაცი გაუგზავნეს დავით კურაპალატს. საომრად მოდისო შენზე ბაგრატი. მოკლას გიპირებსო. ბაგრატ მესამე წამოვიდა თქვენი სალაშქროზე. დაიჯერა დავითმა. დიდი ლაშქრით წამოვიდა თრიალეთისკენ და დადგა დლივს. მატიანე ქართლისა იგვამცნობს, რომ სწორედ აქ ჩაეშალათ ბაგრატის მტრებს გეგმა. როდესაც ბაგრატმა ეს ამბავი შეიტყო, საბრძოლო ბანაკში წავიდა დავით კურაპალატთან. და საქმის ვითარება აუხსნა. დავითმა დაუჯერა და თქვა: მითავისუფლები ხარ რატიზეთ, როგორც გენებოს ისე დაიმორჩილე. ბაგრატმა რატის ციხე კლდეკარს ალყა შემოარტყა. შეშინდა მთავარი და ციხე და თავისი შვილი ლიპარიტი რატის გადასცა მძევლად. თვითონ კი არ გვეწავიდა საცხოვრებლად. ხათაშორის ირაკლი ამასთან დაკავშირებით სხვა მოსაზრებაც არსებობს. ისტორიკოსების ნაწილი ფიქრობს, რომ ბაგრატს იმდენად მალე სურდა მიეღო თავისისგან მემკვიდრეობა, რომ გაილაშქრა 998 წელს მამობილის წინააღმდეგ. თუმცა ბაგრატი მალევე მიხვდა, რომ დავითის წინააღმდეგ ძალით ვერას გახდებოდა და მასთან მისვლა და შენდობა ითხოვა. თან აუხსნა, რომ იგი დავითის წინააღმდეგ კი არ მიდიოდა, არამედ კლდეკარის ერისთავის, რატი ბაღვაშის დასამორჩილებლად მიდიოდა. დავითმაც დაიჯერა რატისთან დაკავშირებული ისტორია და ამით კონფლიქტიც მოყვარდა. ამ ხანს გარდაიცვალა მეფეთ მეფე დავით კურაპალატი, მამობილი ბაგრატის. მოთქვამდნენ ქალნი და ჩუმად სრემლებს იწმენდნენ ერთგული ჯარისკაცი. წირვალ ოცვას აღავლენდნენ მღვდელ მსახურნი. საგოდებლად ჩავიდნენ თავს დასავლეთისა, აღმოსავლეთისა, ქართლისა და აფხაზთა მთავრები. დიდი სამალით იახლა თავს ბაგრატ მესამე და მეფე გურგენი. ბიზანტიის იმპერიის წინაშე დამსახურებისათვის თავისი ყველაზე წარჩინებულნი ახლა დავითის გლოვის დღეს ბიზანტიის კეისარმა ბასილმაც. გახდათ ყველა დავით კურაპალატის წინაშე. იმ დროს საქართველოს სატახტო ქალაქი ქუთაისი გახდათ. ამიტომ ქუთაისისკენ მეემგზავრებით. ძალიან საინტერესო ფაქტი მოხდა ბიზანტიასა და საქართველოს შორის. ერთხელ დავით კურაპალატი დაეხმარა ბერძენთა კეისარს მეამბოხე სკლიაროსის დასამარცხებლად. რადგანაც სკლიაროსის განადგურება და კონსტანტინოპოლის ტახტის გადარჩენა უმთავრესად ქართველ ლაშქრის დამსახურება იყო, კეისარმა ბასილმა დავით კურაპალატს რამდენიმე ციხესიმაგრე გადასცა თავის სამბრძანებლის აღმოსავლეთ ნაწილში, საქართველოს მომიჯნავე. დავითს უნდა სჭარა ეს ციხეები, ვიდრე ის ცოცხალი იყო. მაგრამ როცა დავითი კვდებოდა, ციხეებით და გაურკვეველი რა მიზეზით თაინი თავისი სამბრძანებელიც ბასილს უანდერცა თავისი შულობილი ბაგრატის ნაცვლად. ისე ისიც ცნობილია 1001 წელს, როდესაც დავით კურაპალატი გარდაიცვალა, დავით ბიზანტიის კეისარი ბასილი დაეპატრონა და ჩასულ მამაშვილს, ბაგრატ მესამესა და გურგენ მეფეს, მემკვიდრეობის მიღების სანაცვლოდ კეისარმა ტიტულები დაურიგა. თანაც მამაშვილს შორის შური და უთანხმოება რომ ჩამოეგდო,
შვილს ბაგრატ მესამეს მისცა ყველაზე უმაღლესი ტიტული კურაპალატობა, მამას ბურგერი ყველაზე უმაღლესი ტიტული მაგისტროსობა. თუმცა ამით ვერ მიაღწია მიზანს და მამაშვილი ვერ წააჩქულა. ბურგერმეფე საკმაოდ ძენი კაცი იყო. 1800 წელს როცა ის გარდაიცვალა, ბაგრატს მემკვიდრეობით გადაეცა ტაოს ჩრდილოეთ ნაწილი. ამიერტაო, კლარჯეთი, შავშეთი და სამცხე-ჯავა. აი ამის მერე უკვე ეწოდა ბაგრატ მესამეს აფხაზ დედაქალთან ერთად. ახალი ძალებით შეუდგა ბაგრატის საქართველოს გაერთიანებას. ურჩნის შესვალა დიდებისაგან და ადგილთა მათთა დაადგინა ერთგულნი და მოსწრაფეთ მორჩილნი ბრძანებათა მისთა. ყველა მეფეს წარემატა ყოვლითა განგებით. ლაშქარიც ისე გაიმრავლა, რომ მანამდე სხვა მეფეს არ ახოლია ამდენი მეომარი. ადრე წართმეული ცირქუალისა და გრუას ციხეების დაბრუნება მოთხოვა კახეთის ქორეპისკოპოს დავითს. უარი მიიღო. ბრძოლით დაიპყრო მეფემ კახეთი. ასევე ბრძოლით მოუწია ჰერეთის დაპყრობაც. მაგრამ ბაგრატის წასვლისთანავე ჩერმა დიდებულებმა ქვეყანა კვლავ ქორეპისკოპოს გადასცეს. ხელმეორედ მოუწია ბაგრატს კახეთისკენ ლაშქრობა. ყველა ციხე დაიპყრო. დავით ქორეპისკოპოსის შვილი კვირიკე შეამწყვდია ბოჭორმას. მალე მოსწურა ეს ციხეც. კვირიკე კი დაატყვევა და თან წამოიყვანა. გამრავლდა ბაგრატიონთ გვარეულობა იმ ხანობაში. ამად გაენაწილებინათ მთელი საქართველო. ზოგი მეფობდა, ზოგი ერისთავობდა, ზოგი ერისთავთ ერისთავობდა, ზოგი იყო მაგისტროსი, ზოგი იპატოსი, ზოგი პატრიკი, ზოგი კურაპალატი. შუღლი, მტრობა, დავიდარაბა იყო გამეფებული მათ შორის. ღალატი ერთმანეთის ხოცვა გახშირებული იყო. ყველა ამას ხელს უწყობდა საბერძნეთის ტახტიც, რომელიც წყალს არ უწმინდავდა საქართველოს ძმის მკვლელებს. მოღალატე ბაგრატიონებს მფარველობას უწევდა და ბინას აძლევდა თავის კარზე. მეფე ბაგრატ მესამის ნათესავები, არტანუჯელის ძენი, სუმბატი და გურგენი გამოირჩეოდნენ მათ შორის. ვითომ შერიგების მიზნით სადარბაზოთ ფანასკერტის ციხეში მიიწვია ისინი იმ დღეს მეფემ. ბრალი დასდო არტანუჯის ძეთ, სუმბატსა და გურგენს. არ გიყვართო საქართველო. შუღლსა და მტრობას თესავთო ირგული. ხალხს უხოცავთო ერთმანეს და არც ბიზანტიის იმპერატორ ბასილის მსტოვრობას დაკილობთო მალულ. მოკვლა დაუპირეს ბაგრატს. მეფის ერთგულმა დაცვამ, რომელიც მანამდე სტუმრები ეგონათ,
გაკოჭეს ძმები. სამწუხაროდ, სამეფო ხელისუფლების განმტკიცებისათვის ბაგრატ მესამე ზოგჯერ იძულებული იყო უკიდურესი ზომებისთვისაც მიემართა. მან თავისი ნათესავები ბაგრატ არტანუჯელის ძენი, სუმბატი და გურგენი კლარჯეთის ბაგრატიონთა შთამომავალნი ურჩობისათვის მკაცრად დასაჯა. თმუგვის ციხეში გამოკეტა ძმები, სადაც გარდაიცვალნენ კიდეც. განჯის ამირა ფადლოსაც არ მიაჩნდა ბაგრატ ძლიერ მოწინააღმდეგე. ამირა სულ უტევდა ქრისტიანულ ქვეყნებს და არც კახეს და ჰერეთს ასვენებდა რა. ესე იგი ანგრევდა ქალაქებს და ატყუებდა ხალხს. ბოლოს ბაგრატმა ძალიან ძლიერი ჯარი შეუტია და აიღო ქალაქი რანი, დალაშქრა შამქორი, მოკლედ დახარკა ფადლონი და გამარჯვებული დაბრუნდა. ხოლო 1013 წელს ბაგრატ მესამე კავკასიონს გადაღმა ჯიქეთიდან ვიდრე გურგენამდე, ანუ კასპიის ზღვამდე. ყველა ქვეყანა დაიმორჩილა. და ამის შემდეგ ბაგრატ მესამე იწოდება მეფე აფხაზთა, ქართველთა, რანთა და კახთა. ბაგრატ მესამე დიდი აღმშენებლობითაც არის ცნობილი. იგი დაუცხრომლად აგებდა ეკლესია მონასტრებს. 996 წელს აგებული იქნა მარტვილის ტაძარი. 1002 წელს ღცისის ეკლესია. 1003 წელს დამთავრდა ბაგრატის ტაძრის მშენებლობა. 1014 წელს ბაგრატმა ნიკორწმინდის ტაძარი ააშენა რაჭაში. 1010 წელს სვეტიცხოვლის ტაძრის მშენებლობა განიზრახა და ხუროთმოძღვარ არსუგიძეს მიანდო. ბაგრატის მიერვე აგებული მოწამეთა ატენის, ბედიის, წვიმოეთისა და ვერის ეკლესიები. თავად საქართველოს გაერთიანების საფუძველ ჩამყრელი მეფე 1014 წლის მაისში პარასკევ დღეს გარდაიცვალა ტაოში, ფანასკერტის ციხეში. ზვიად ერისთავთ ერისთავმა მეფე წაასვენა და ბედიას დამარხა. და მეფისა ვახტან გორგასალისისა არავინ გამოჩენილ სხვა მსგავსი მისი დიდებითა და ძალითა და ყოვლითა გონებითა ვითარცა ბაგრატ ეკლესიათა მაშენებელი, გლახაკთა მოწყალე და სამართლის მოქმედი ყოველთა კაცთ.